Ну а ეს პროჯგოშიების ეგრეთწოდებული ტრაკის თამაში ვითომრო პარტიაც და ვითომრო ქვეყნის გადამრჩენი გმირები არიან და ახლა ვიღაცამ არ დამიწყო საქედან რა გაუთვითცნობიერებელმა ბრიყმა ან ყოველ შემთხვევაში მაგათმა მოქოქილმა სამასლარიანმა მეძავმა როგორიც ხავთ იქ საიდან იცი და პირადად ვიცნობ მორგოშიას და ეს არ არის ჩემი ცხოვრების საუკეთესო პერიოდი როცა ამ ვირთხებთან გარკვეული ჩემი თანაცხოვრების პერიოდი ჩემ ქვეყანასთან მაკავშირებს, იმიტომ რომ მე ესენი არ მომიძებნია არავინ, მე ამათთან არავისთან არ მქონია სურვილი დაკონტაქტებოდა, ეგენი გუძრებოდნენ ყოველთვის პროქტოლოგიურ დირკაში და ნუ ახლა თავისთავად ამათ ჰქონდათ მოტივები, ამათ ჰქონდათ დავალებები მიცემული და მანამდე სანამ ადამიანები შეძლებდნენ ამათთან თანაცხოვრებას და შეეცდებოდნენ რომ გარკვეული იყვნენ ეგენი ვინ იყვნენ მანამდე კი ჰქონდათ ინტერესი უდაოდ იმისთვის და იმისი რომ რაღაცნაირად ლავირება გაეკეთებიათ და შემდეგ რა თქმა უნდა როცა შეხედავდნენ რომ შენ არის ცვლიდი ასს და აგრძელებდი რა თქმა უნდა შენს აზრზე ყოფნას და ვერ უერთდებოდი მათ მოღალატეობრივ ქმედებებს მერე ნუ აღმოჩნდებოდა რომ შენ მიუღებელი ხარ მთელი სისტემისთვის და ახლა მე ზუსტად ვიტყვი დავიწყებ კაცო მაგ პროცესების მოყოლას და რა როგორ და რანაირად იყო მაგის ახსნას მე გული მტკივა პირველ რიგში იცით რაზე რომ თვითონ საზოგადოებას არ გააჩნია აქმის უნარი რომ შეხედოს რა ეს მოღალატე სინამდვილეში ვინაა და როგორ შეიძლება რომ აი ვიღაცა მახარაძე რომელიც ჩვენი ქვეყნის ისტორიული მტერია და რომელიც ბიძინაევანიშვილთან ყველამ ნახეთ ხო რა რამდენი კაცი გეგულებათ რომ ბიძინაევანიშვილთან იყოს მიახლოებული და მასთან პოზიორობდეს ხო? ბევრი არ არის ეგეთი. და კიდე ახლა ისინ მარტინენკოს ვიღაცა მარტინენკოვის თუ მარტინენკოს გაუგებელი თესლიშვილის პატრიოტიზმზე მე არ დავისწრებ ახლა ლაპარაკს რომელიც ეშმაკმა იცის მართლა ვინ არის და რა ჯილაგის არის და რა თესლის ნაკეთებია რა. მაგაზე საერთოდ არ მინდა კომენტარის გაკეთება. ეს დაჯგუფება, მოღალატეობრივი დაჯგუფება რო შეიქმნა და შექმნა უშიშროება. მას მისცეს ერთი მოტივი და ერთი მიზეზი, რომ ამათ უნდა გაეკეთებიათ მტრის საქმე. მორგოში არის ჩვეულებრივი მილიონერი. ერთლარად რო კაცი იმას იყიდი, რა ქვია, მიწებს იყიდი, შენი ქვეყნის მიწებს რა. ადამიანი რომელიც არც წინაღობაზე არ მდგარა, არც წინაღობაზე არ მდგარა, არც თვითონ არც მისი წარსულის მანძილზე თავის თამომავლობიანად საერთოდ რო ქვეყნის გადარჩენის ბედი რო აწუხებდეს რა. არ არის ახლა ეს რთული ადამიანმა გაიგო ვინ ვინ არის რა შენ პატარა ქვეყანაში. აი უყურებდი ამ ეგრეთ წოდებულ გამოსვლებზე ამ ხელი დადგმულ მარაზმატიკაზე ხო მოვიდოდა ეს უშიშროების თანამშრომლები ჩაუჩურჩულებდნენ ყურში ქართულ მარში იყო ადრე ეს მორგოშია თავის შემძვრალი ბავშვი მოუნათლა ალექსანდრო ბრეგაძეს და მერე პოდლი გაუკეთა რა უშიშროების დავალებით უნდოდა რომ ის პარტია ეხია იქ იმ სანდროსთვის და იმან დაარტყა ტრაქში პანჯური და ამოანძვა და გამოაგდო მაგრამ რასაც უყურებდი და რასაც ხედავდი რა თვითონ ამის ირგვლივ ამის მოქმედებების ირგვლივ ძალიან მარაზმი კაცი ყო ადამიანს რომელსაც შეუძლია გამოიღენოს ნათლი მირონობა თავისი ბინძური საქმეებისთვის რა ნათლი მირონის ინსტიტუტი რო შეიძლება ასე დააკნინოს ქვეყანაში თუ შეიძლება ასე ვთქვათ ხო უზარმაზარი ფთვის საიდუმლოა მართმადებლური წესით ნათლი მირონობა და არა მარტო ნათლი მირონობა ეგ საიდუმლოებითი წესი სრულდება, გინდა ქორწინების საიდუმლო იყოს და ბევრი ბზიარების საიდუმლო და ერთ-ერთი მათგანია ნათლობის საიდუმლო, ხო? როდესაც ამ და მე რელიგიაზე დაიწყებ ლაპარაკს და საკუთარ ნათლი მირონს იმიტომ მოიკიდებ, რომ გამოიყენო რა. აი ეგა ამათი კონსერვატიული სახე რეალობაში. ხო და ნუ ახლა ვიღაცას უკვირს, მაგრამ არ მიკვირს, იმიტომ მე ამ განდონებს თვითონ ვიცნობ, იმიტომ ნუ ცხადია რა. აიცი კაცო თავის დროზე ისეთ მე ვიც ყოველთვის ვიცოდი ეს რომ უშიშროების კადრი იყო უბრალოდ მე მინდოდა რა ბოლომდე ესწავლა ესენი რა ნეხში ჩადებული ტიპები იყვნენ ახლა წარმოუდგენელია რა ეს მასტები შენთან კონტაქტში რომ შემოდიან და არ გასვენებენ და ყოველ ღამე მირეკავდა აო იქნება თქვა მორგოშია რა кай ბიჭია და აუ შენ აუდიტორიასთან იქნები ლაპარაკო მორგოშიამ რა გააკეთა და იქეთ
ნამის დედავატირე გმაზე გამოვიდოდი, რა ქვია, ბაგრატის ტაძარი ფაქტიურად გაყიდეს რა ამ დედამოწყნულება. ნაწილი ეზოს ბაგრატის ტაძრის ეზოს ნაწილი გაყიდეს და რო გამოვედი სიტყვით პირველი მორგოშიას რატომ უნდა აწყოდა ტრაკი. მიმიყვანა ბიჭო სადკულტურის სამინისტროში მისი სოლი ყავდა იგი დასაქმებული რა. ხო და ეს ვიღაცა ყალე შემახვედრა სული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ერთ საათს მანძილზე ვისმენდი ლაპარაკს რა კარგია ბიძინა ივანიშვილი რომ საღდრისი გარაფელი არ ყოფილა და რო ააფეთქა ეს ასაფეთქებელი იყო და დღეს გამოდის ეს მორგოშია მართლა გოშია რა ეს ვირთხა და იმას ლაპარაკობს რომ აი ეს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მიდის და ქართულ ოცნებას უწყობს აქციებს და იმას იმაშვება რა ქვია წვავს დროშას ქართული ოცნება მე არ ვიცი ახლა ამ ზღაპრების ვისჯერა და ვინ დაიჯერებს ამას და რამდენიმე ბრიყვი თუ გამოვარდება აიქ მე თვითონ არ მომსწრე მომსწრე თბილისთან ერთი კალონკა იყო სადაც ლაშა ამირეჯიმთან ერთად ხვდებოდით რა ამ გამოსირებულს და ზღაპრებს ყვებოდა მე უსმენდი ამ ზღაპრებს ნუ რა ჩანაფიქრები ჰქონდა ტრაქში ზრომის ხელისუფლებასთან რა თქმა უნდა მე დიდი ნახვე უთხარი მე ქართულ ოცნე მოღალატეობრივ რეჟიმთან და იგივე აღქმა მაქვს რაც ნაცმოძრაობასთან ქართული ოცნების თუმცა თვითონ მეორე შვილის ნათლია ემკვლელი კოდუას ძმა ყავდა იქ და მე გადააგდო ისიც ფულში და რა ვიცი რა ერთი ნათლია შვილის იმითო აიღო რომ პოლიტიკური ნიშნით ჭირდებოდა და მეორე იმითო აიღო რომ ფული გამოეტყავებია რა ასე უთხრა რეგაზის რომ ის იმითო ყავდაო შვილის ნათლიად ფული გამომეძალა მაგისტრს რა არ ვიცი რამდენად ეგ დაჟე კონსერვატიულობის სახეც არა ეს არის ჩვეულებრივი პროჭიზმის ხატება თუ შეიძლება ასე ითქვას მსგავსება და ხატება და კაცმა პროჭი ზოგადად თუ გინდა რომ იცნო დაკიდო მორგოშიას პორტრეტი პროჭების დაფაზე და უნდა შეხედე და უნდა იცოდე აი სინამდვილეში როგორია პროჭი აი გამაგი მე რაც შეეხება ამის დამოკიდებულებას იქ ქართული მარშიდან ვინც ამან წაიყვანა, ნუ უშრობის კადრი ვინც იყო, ეგ იყო მინეთშიცა ნინულა, კორკოტას ნაშა და ნუ რავის კორკოტას ნაშამ და იქ სხვა ვიღაცას წოვდა და ათას ვინმეს დუთხნიდა ეს ყლეს ეს დედამოტკუნი ქალი, სასიზღარი ადამიანი რა და ბექავარდოსანიზე მაგასთან ერთად ერთი მეტრაკე ოფიციალური და მეორე ჩვეულებრივი მუტელი ბოდიში რა მე აქ ვერ დავდგები და ცენზურას ვერ დავიცმა, მე ლაპარაკობ რეალობაზე. თუ ვიღაცას შვილს ვერ უვლის და ახლობელს ვერ უვლის და მცირეწლოვანს ვერ უვლის, ეგ მისი პირადი პრობლემაა და მე არ ვისურვებდი რომ ეს გამოსვლა მოესმინა მცირეწლოვან ბავშვებს მაინდამაც რა. თუმცა არც მოუსმენს ისი არის დაკავებული თაობა თავიანთი გასართობის სისულელეებით, ამდენი ხანი ამას არ ჩართავენ და ამას ყურადღებას არ მიაქცევენ. ო ეს არ შეეხება სიბილწეს აგე რა ვასკო მაღლაფერდის ტელევიზიიდან რომ მოედინება საზოგადოებრივ მოაუწყებელს რო უძახიან იმნაირი არ საიდან არ მოედინება ხო და რა ნუ რას ვაგრძელებდი ამ ლაპარაკს მე ეს მეტრაკე რა ეს ბექავარდოსანიძე და ეს ცნობილი მინეტი ნინულა აღმოაჩინეს საპატრიარქოს კუზაოზე საიდანაც აშუქებდნენ საპატრიარქოს მოწყობილ ივენთებს ამათ მართლმადიდებლობასთან და საერთოდ ღირსებასთან და ღმერთთან არანაირი კავშირი არა, უბრალოდ რო დავინტერესდი და ჩავხედე, აღმოაჩინე რომ პრესამსახურში იყვნენ დასაქმებული ერთი მეტრაკე და ერთი ოფიციალური ბოზი და ნუ ახლა მე უშიშროების ფაილებს რო ჩავხედე, არ გამიკვირდა რომ ეს ჩათლახ ყველას იმაში ტურსიკში ჩამძურარი ჩათლახი, რომ იქ ვიღაცა წვერიანი საყვარელი იყო, არ გამკვირებია რა, ნახდი გითხრა. ამბლად არ გამკვირებია რა. ხო და რთულია რა ახლა მე როგორც კაცმა ძალიან ბევრი და ნიჩ უმეტეს გარკვეულმა ადამიანმა რა ძალიან ბევრი მონაწილეობა მივიღე აქციებში და საზოგადოებრივ მოღვაწეობაში ნუ მქონდა ურთიერთობა რა ჩემი ქვეყნის და ერის გადასარჩენად მე მივიჩნევდი რომ მაშინ ეს აუცილებელი გასაკეთებელიც იყო კაც ქართული მიწა რო იყიდება მაშინ უნდა ამოიღო ხომ მნიშვნელობა არა აქვს ამას ვინ როგორანაირად იდებს ზურგზე მაშინი გასაკეთებელი უნდა გააკეთო აი ზუსტად გეუბნებით რა იმ არაბიდან, იმ ჩათლახი არაბიდან, იმ პროჭი არაბიდან, იმ სომეხიდან, იმ უცხოელიდან, იმ აზერბაიჯანელი ოკუპანტიდან არანაირად ჩემთვის განსხვავებული არა კაცი რომელიც ერთლარად მიწის ნაკვეთს ყიდულობს რა მორგოში არის ჩემთვის ჩვეულებრივი ოკუპანტი ჩემი ქვეყნის მეტი არაფერი რა
და ეს შეკითხები მე დავსვი დიდი ხანი როცა გავიგე რომ ამას ამ საქმეში ხელი ჰქონდა და ნუ რა სიზამა. არ მიკვირდა რა თემები როდე აი მაგალითად როგორი შემთხვევა იყო იცი როდესაც მე ყოველთვის გამოვიდოდი ის 200 წინააღმდეგან ვიტყოდი რომ საბრძოლო თვითმფრინავებთან დაკავშირებით პრობლემები როგორ კაფეში სააღაცა რომ ჯდარიყავი იქვე მომადგე ისე კი რა ტელეფონზე დამირეკავდა იცოდნენ სადაც ვიყავი რა მოვიდოდა და მიწებდა ლაპარაკს რომ აი ეს თვითმფრინავები რო ყავს თავდაცვის სამინისტროს რო გაიყიდოს ესენი შენ ამაზე პრობლემა ხო არ გექნება რომ ხმა მოიო და მე უნებოდი რომ ყველაფრის ბიზნესა ქცევა ბიძი არ შეიძლება და შენ ამ საქმეში თუ ვერ ერკვევი შენ ინტრაგი დააყენე რა ხოდა ახლა როგორ გონია თქვენ მორგოშია იყო ჩემთან მოსული მორგოშიას უკან იდგა ქართული ოცნება და ბიზნაიმანიშვილის მათხოვრები რომლებსაც უნდოდათ რომ ეს უკანასკნელი და ჯერ ერთი როგორ ებრძოდნენ ეგენი სამხედრო ავიაციას რა და როგორ მოკლეს ჩვენი მფრინავი კონგოში ეს ყველაფერი ეს სტიგმატურად არის ერთმანეთთან გადაჯაჭვული და აა რა ვიცი რა გითხრათ რა ყოველთვის სადაც იყო სახელმწიფოების ინტერესი მე არ ვიტყვი სახელმწიფო ინტერესს ყოველთვის იყო ეს პროჭგოშია რა ანუ ახლა რა ვიცი რა უნდა ვილაპარაკო რა მე მაკაცე მაგას მე საერთოდ ადამიანად არ აღვიქვამ რომელზეც კრიმინალური ჯგუფი ყავს რაღაცა და ნუ ამ ფულით აქ ახდენს რაღაცა მარაზმატიკას მაგრამ რა შეეხება მის პოლიტიკურ მსვლელობებს რა და მის ეგრეთ წოდებულ ალტინფოს რაღაცა იმ ბუტკის ტელევიზიაში რო არის რაღაცა ვითომ პრო ალტერნატიულ სიმართლეს რო აშუქებს რა საერთოდ იმას რა თქმა უნდა არ აქვს კავშირი სიმართლესთან ეს არის ანგაჟირებული პოლიტიკა ამათმა დაიწყეს რუსულ ინტერესებზე გამომუშავება და როცა რუსები მიხვდნენ რომ ჩვეულებრივ ეს არის ფულის გამოსამუშავებელი ობიექტი გახდა რუსული ინტერესები ატნენ და რუსეთში აღარ მისცეს ვიზა და აღარ შეუშვეს ან რუსები ამას ძალიან კარგად მიხვდნენ იმიტომ რომ ადამიანი რომელიც არის იუდა ხო ის რუსულ ინტერესებსაც ყიდის ის ქართულ ინტერესებსაც ყიდის და ის ყველას ინტერესს ყიდის იმიტომ რომ იუდას და მაკლერის და პროჭის მიერ გაკეთებული ნებისმიერი საქმე ესა უიდეო ხალხი აი თქვენ რატო გონიათ ახლა ისე იუდასავი ჯღალი კია იუდა ჯღალი იყო და რატო გონიათ აბა ერთ-ერთი მიზეზი რომ დამისახელოთ რატომ გაყიდა უფალი იუდამ რა არ უყვარდა უფალი როგორ არ უყვარდა უყვარდა მაგრამ იმას უფალზე მეტად ყველაზე მეტად საერთოდ ფული უყვარდა ფულთან შეხება უყვარდა ფულთან ურთიერთობა უყვარდა ფული იყო მისი კერპი აი არიან ასეთი ადამიანები რომლის კერპიც ხდება ფული ის ნატლი მირონსაც ყიდის ის ახლობელსაც ყიდის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თავიდანვე ეს ძალა იყო მართული ძალა უშიშროების მიერ თავიდანვე პირველი დღიდან იყო ეს იყო მართული ძალა და დაკომპლექტებული მეტრაკეებით პროჭებით და სამშობლოს მოღალატეებით იქ თუ ვიღაც ვიღაცებს მაგალითად ატყუებდა ეს მორგოშია რა უბრალო ადამიანებს რაღაცა ყალაში ჩამდგარ მომუშავე ხალხს რომლებსაც წარმოდგენა არ აქვს რა ვინ არის ეს და მისი გუნდი ხო მე ხალხის მესმის რა მისი შემცდარი სენტიმენტების მესმის მისი გაბრაზებისაც მესმის ამ ხალხის იმიტომ რომ ესეთი ადამიანები ეს ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი ქვეკატეგორია იყენებ ყოველთვის იყენებდნენ ყოველთვის იყენებდნენ აი ესეთ სენტიმენტებს რა აი მაგალითად რასაკეთებდნენ ისი ცნობისთვის რა ჩვეულებრივ აქციაზე მივდიოდი მომიახლოვდებოდა დამადებდა ბეჯზე ხელს გაიხედა იქეთ მე ანუ რა მოხდა ადამიანის შენ გვერდზეა გაიხედა ვიღაცა მომზადებული ყავ და გადაგიღებდა სურათს მე ამ სურათს დადებდა მის გვერდზე რომ აი დავით ნემსაძეც ჩვენთან არის ახლა კაც როგორ ეტყვი იმას რომ ესა ჩემ გვერდზე სურათი არ გადაიღო რა როცა ნუ რა თქმა უნდა შენ თვითონაც არისნო ბოლომდე რა ნეხვიც არის რა და ძალიან ბევრი ადამიანები საზოგადოებრივ მოძრაობაში როცა ხოლე ესეთ ილეთებს მიმართავენ ხალხო მიმართავენ და ნამდვილად ახლა რასურული უნდა მქონოდა მე კორკოტასთან სურათის გადაღების და ემისი რა ქვია ამასთან სურათის გადაღების რა ქვია მორგოშიასთან სხვათაშორის თავზე რო დამესხდნენ პირველი კავშირზე ვინც გამოვიდა და როგორ ჩამისაფრდნენ და როგორ თავზე დამესხდნენ თქვენ ეს კარგად იცით რა მაგაზე მოყოლილი მაგრა სახელმწიფო რო ასეთ ბრუტალურ მეთოდს მიმართავს რო მის პოლიტიკურ ოპონენტს თუმცა მე არასოდეს არ ყოფილვარ პოლიტიკური პარტიის წევრი და არც კონია სრული და არც მექნება ზოგადად მიმაჩნია რომ პარტიებმა დაღუპა საქართველო რა საზოგადოებრივ ოქტაგონზე ვიყავი და რასაც ვაშუქებდი იყო პოლიტიკური კრიმინალური ქრონიკის შემცველი ბლოგები, განცხადებები და მხილება იყო და ნუ რა თქმა უნდა ეს ხო ამათ არ შეამოვლებდათ და
პირველი კონტაქტზე გამოვიდა მორგოშია და მორგოშია მეუბნებოდა ვინ დაიჭირეს, როგორ დაიჭირეს, მე ვინ როგორ გამოუშვეს და მე რა მოხდა, იცი? იმ ხალს ვინც მე თავზე დამეს, ხა ისინი უშიშროების ნასეთკები, ჩვეულებრივ ქართულ ოცნებას ხო ჯგუფი ყავს ამათი რა, რომ აი წითელი ინტელიგენციაში უნდა ყავდეს ხალხი და რაღაცა და მე მორგოშია მოუყვანა ადვოკატი და უყვანა როგორი ადვოკატი, იცი, რომელიც მისი სუფრის წევრი იყო, ის მაჩალიკაშვილის როზურში ჩაართხა და მისი შვილის თემაზე დიდი კრიმინალი გააკეთა ვიღაცა მარიამ კლიფონაშვილი, ისიც ის მარაზმი ქალი, ვიღაცა მაგის გვარის ხსენებაც არ მინდა, დაუყენა იქ ადვოკატად და სასამართლომ ერთბაშად მიიღო გადაწყვეტილება დღისით, მზისით, კაც თვალი ლამის ამომთხარეს, თავში რკინან დამარტყეს და ამას ყველაფერს ვიდეოზე მიწერდნენ, რომ იზორიასთვის ენახებიათ, რომ მისი ცოლის მაგინებელი და ახლა დღესაც შევაგინებ იზორიას ცოლის დედა შევეცი პირში რა, ეს არის ყველაზე უსაზიზღრესი ქალი, რომელიც აუ აქაც იზორია ხო არა ამის დედა შევეცი, დავიჭირა გერხელში დაასაქმეს ნავთობ კომპანიაში, რასაზიზღარე რაღაცა გააკეთეს, ბიჭო, სახელმწიფო სამსახურია ნავთობ კომპანია და ეს იზორიას მეორე ცოლი კაპრიზები რო ქონდა დანიშნეს მათ რა ქვია დაცვის სამსახურის უფროსად და ათასებს უდებდნენ ჯიბეში და 10000ებს პრემიად და ყოველთვის მორგოშია ეფარებოდა მისი ნიფხავით აი ამ ბოზიშვილებს და არა მარტო მორგოშია კაცო ბევრი და ეს ამას აგახა პარტია და იბრძვის ქვეყნის ინტერესების გვ ვისაც ეს ჯერა იმას მოუტყან დედის ტრაგი რა პირდაპირ გეტყვითაგე რა ბოდიშვი ხდი მაგრამ წარმოუდგენელია რა სიბრმავე ამ დონის რომ ადამიანმა ვერ დაინახო ეგენი რეალობაში ვინა მორგოშიას ერთ-ერთი ინტერესი არის ეს არის თარხალმოურავის პარტიაში ნამყოფი ქართულ მარში ნასარგებლები ტიპი ყველა დირკაში გამძვალი როჟა რომელსაც მე ნუ როგორ შეიძლება რომ ყველგან იყო ყველგან ყველაფერი გააკეთ ყველაფერჩი კი იყო და ქვეყნის ბედი გაწუხებდეს ბიჭო როგორ შეიძლება ეგეთი რაღაცა როდის მე გაუჩდა მორგოშიას ეს თაღლითობაზე ნასამართლებ ტიპს რა თაღლითო ფინანსურ თაღლითობაზე რა ყველაფერი ყველას არ შეიძლება დააბრალო რა ჩვეულებრივი თაღლით პარტია პარტია როგორ შეიძლება ჩვენ ქვეყანაში გაჭირვებულ ქვეყანაში მილიონერი პატიოსანი იყო ბიჭო მარტო ივანიშვილს კი არ ეხება ეს აი ამ პატარა ვირთხებს რა ვინც არიან მისი პატარა იდეის გამგრძელებელი მეუახშეები და მნიშვნელობა არა აქვს ამას გურამა ფალავანდიშვილი იქნება თუ ვინც იქნება თუ ვინც იქნება რა არიან ტიპები აი გულახტილად ვიტყვი არიან ტიპები ჩვეულებრივ რომლებიც ღალატობენ ქვეყანას და სამშობლოს და ქვეყნის ინტერესს გურამა ფალავანდიშვილს აქვს მილიონების ბიზნესი არის ჩვეულებრივი მაკლერი და გაქირავებული ქონდა მისი ოფისი სოროსის ფონდზე და ამას უყურს ახლა ქვეყანა და ესენი არის დაჯგუფება ლევონა ვაზაცესთან ერთად და ჩვეულებრივ ტრაქს ლოკავენ იქ დიდ რუსეთში ლოკავდნენ მაგრამ საბოლოო ჯამში ისინი მიუხვდნენ რომ ესენი უბრალოდ გამომუშავებაზე იყვნენ და არა მათი მიზნებისთვის და ყველაზე ნაღდი რაც გააკეთეს იმათმა ეგ იყო რომ მის ქართულ ოცნებას დირექტივა გაუუქმეთ ამ კლერს პარტიაო იქ მოსკოვში რო არ შეუშვეს გარდა გადააკვეთეს რუსეთის საზღვარი და დეპორტი მიცხეს იმაში პასპორტებში ზოგიერთს ამათ პრორუსული იდეის მონაწილე ხალხს ვითომ აგერო რუსეთის ჯარი უნდა დაეყენებინა ჩვენ ქვეყანაში ვინც მაგი თქვა თქვენ პარტიაში ყოველას მოუტყან დედისპირი ბიჭო მე გასაგებია რომ შეიძლება ქვეყნის გეოპოლიტიკური ბედი გაწუხებდეს და იცოდე გარკვეული ბალანსის დამყარების შესახებ კონდეს ანალიზი და კონდეს წარდგენა და იყოს რაღაცა ერთი საქმე არისი და ასეთ რაღაცას როგორ ეხები როგორ შეიძლება თქვა რომ შენს ტერიტორიაზე მნიშვნელობა არა აქ ამას კიდე ამერიკის ჯარი იყოს კიდე თურქეთის ჯარი იყოს კიდე რუსეთის ჯარი იყოს სხვა ქვეყნის ჯარი მოინდომო შენი ქვეყნის ტერიტორიაზე აი ვინც მაგი თქვით თქვენ მაგ პარტიაში ყოველას მოგიტყანთ დედისპირი ბიჭო ჩვენ როცა 2008 წლის ომში ეწინააღმდეგებოდით და ვიბრძოდით მტრის წინააღმდეგ რა თავდამსხმელის წინააღმდეგ რუსეთი იყო შეიძლება სხვა დროს თურქეთი ყოფილიყო მნიშვნელობა არა ამას ეგენი იჯდნენ დედამისის კალთის უკან და იმალებოდნენ იქ ეს ბრჭყალებში გმირი ბიჭები გამიგე არც ერთი არ იყო პატარა იარაღის ხელში აღება რო არ შეძლებოდა არც ერთი მათგანი არ იყო პატარა არცეც არა აქ წარსული მათ ოჯახებში ან კგბ სისტემასთან დაპირისპირებული დისიდენტი ყოფილიყო
მამამისი ან ხო შეიძლება ბიზა ყოფილიყო ან ვიღაც ყოფილიყო არც ეს არ არის ისტორია რომ სამაჩობლოში ან დაღუპული ყოფილიყოს ან მებრძოლი ყოფილიყოს ვინმე სახლობელი არა ესენი იმალებოდნენ პუნჩისტურ საშოში და შემდეგ გაუღვივდა ეს ტრაკი და გამოძრნენ და დაიწყეს აქ თამაში მე რატო უნდა ვენდო ამ ადამიანებს ხო უნდა გაარკვია ხო უნდა კონდეს რაღაცა პოლიტიკური წა გამოსულები თითქოს ქუჩაში ლაპარაკობდნენ ქუჩის ბიჭები იყვნენ ისე ლაპარაკობენ ამაზე აი მე ასე თუ არ მაწყობს მე ისე თუ არ ვინ შემიყლია მახარაძე მაგის დებილი დედა შევეცი გამოდის და იმას ლაპარაკობს უშიშროებამ ბოზი მომიგზავნა პირში ჩამიდეს მომაწოვიეს გადაუღეს ვია კომპრომეტირებულია მერე მეორე დღეს ყველა ლაპარაკობს ეგ არ არის სერიოზული შემთხვევა ეს არის დაავადებული საზოგადოების არჩევანი მოტყუებული საზოგადოების არჩევანი რომელსაც ეს გონია კაცი და ლიდერი ამაზე ლაპარაკი მე მაგალითად სიცხულად მიმაჩნია ახლა რატო ლაპარაკო ვიცით უბრალოდ რომ სენტიმენტებით მიდის თამაში რა მართლა იმ სენტიმენტებით რომ მიდის თამაში რომ მართლა რო უნდა ჩვენი ხალხის და ერის მოტყუება თუ არა მე ნაღდათ არ დამდიანდენი ხალი დეტალურად არ ჩამიგდია საინტერესო ეს თემა ამაზე ამაზე მელაპარაკ რო შეიძლება ან ბექავარდოსანიძის დაკავება მიიღო სერიოზულად ან როგორ შეიძლება ვიღაცა მაღარაძის აქცია მიიღო სერიოზულად ქართულ ოცნებას ესენი არიან ქართული ოცნების მკვიდრი შვილები ხალხო და ეს ეხლა რაც ხდება ეხლა ზოგადად რაც ხდება ეს არის ვაჭრობა ვაჭრობა ჩვეულებრივ ქართული ოცნების ევროუწყებებთან და ევროკავშირის უწყებებთან მე იქ იმ ინტერესებს არ ვლაპარაკობ იმიტომ არ კი არ ვლაპარაკობ რომ მე ყველაფერი მომწონს ან არ მომწონს არა მე ერთადერთი ამ ყველაფერს უსვამ ხას რომ ესენი არიან ჩვეულებრივი თოჯინები რომ აი ხო უყურებთ ქართული ოცნება ეტყვის რომ რაღაცა არ გავაკეთოთ რომ კანონი არ მივიღოთ არიან ჩვენ სერში განწყობილი ადამიანები და ჩვენ ამათ წინ ვერ წავალთ აი რაში ჭირდებათ ეს მასხარები თორა რუსეთში ესენი დიდი ხნის მანძილზე მიხვდნენ რომ ესენი არიან გამომუშავებაზე მყოფი ტიპები რა არა ქართული ოცნება შეუძლია რა ჩვეულებრივ ამ წაკიდან ძალიან ბევრი ყველი გამოიღოს რა თუ გამოა რა იმიტომ რომ აი როგორ გითხრათ ახლა თუ იცი საერთოდ როგორ ამოდის ყველი სოფელში თუ გინახიათ როგორ ამოდის ყველი იმ მასიდან რაშიც არის ის ანასხლეტები ყველის იწურება და დგება ხო და ამათ გამოცლილი აქვთ აბსოლუტურად ყველანაირი ხორცი იმისთვის რომ ამათგან პროდუქტი შეიქმნას ეს არის უკანასკნელი გაფართხუნება ამ ძალა არანაირი ძალა არაა ეს ჩვეულებრივ მილიონები დევს აქ მილიონები დევს იმისი მილიონები დევს იმისი რომ ამა ეგრეთ წოდებულმა ორგანიზაციამ იარსებოს როგორც კი გადაიკეტება უშიშროებიდან ეგ წყარო იქვე შეწყდება ამათი არსებობა და ამათი ყოფა და ამათი პოლიტიკური ეგზისტენცია მე კიდე ერთხელ მინდა გითხრათ და მოგიწოდოთ ყველას რომ არ გაებათ ამახეში არ დაიჯეროთ ამ სიბრიყვის არ დაუჯეროთ არავის რომ ესენი რამის გამკეთებლები არიან ჩვენ გვინდა პარლამენტში ჩვენ შესვლა ჩვენ გვინდა პარლამენტში ყოფნა ჩვენ გვაქვს უფლება არჩევნებში მონაწილეობა სიცრული სიცრუე საქართველოში არანაირი ფორმის არჩევნები არ ტარდება არანაირი ფორმის არჩევნები არ ტარდება ამათი შექმნა და ამათი ეგრეთ წოდებული გაუქმება ეს უკვე იყო წინასწარ ჩადებული იმ პროგრამაში რომ მე რა ქართული ოცნება ევროუწყებებში და ამერიკაში ვიღაცას დალაპარაკებოდა რა ჩვენ ცდელობა პრორუსული ინტერესებისა ამ დონეზე აუკვეთეთ და ჩვენ კაი ბიჭები ვართ ვინ გამოდის აქ კაი ტიპი ქართული ოცნება ვინც შექმნა ვინც გააჩერა ვინც არსებებს ვინც ვაჭრობს და პლუს ამას როგორც გითხარით რა massa რომელიც შეყრილია ეს არის ჩვეულებრივ სატყუ არა იმისთვის რომ კიდე ივაჭრონ ვიღაცასთან და ივაჭრონ ვიღაცასთან მეტი არაფერი არ ხდება იქ. თქვენ ვერ მონახავთ საქართველოში 50 კაცს მართლა გამწარებულს, რომელიც ერთმანეთის გვერდზე დადგება და ქვეყნის ინტერესებისთვის იბრძოლებს. ვერ მონახავთ ასეთი ფორმის ჯგუფს, იმიტომ რომ წარმოუდგენელია თქვენ შეკრიბოთ ვიღაცას ძმას დაუშინებენ, ვიღაცას დედას დაუშინებენ, ვიღაცას მამას დაუშინებენ. ეს დაჯგუფება მხოლოდ და მხოლოდ მოსულია კომპრომეტირებული მიზნით. ამ დაჯგუფებას მხოლოდ და მხოლოდ მიღებული აქვს უმრავლეს შემთხვევაში ფული ან ამ ჯგუფის წევრები არიან მოწყუებულები. და რა თქმა უნდა, იმ ხალხის ორგანიზებას, მიყვანას, იქ დადგომას, იქ ამას ჭირდება კოლოსალური თანხები.
იმიტომ რომ მე გეუბნები თქვენ მე მქონია შეხება ყველაფერი ამასთან და ეს ასე ბუნებრივად არ ამოდის როგორც მინდორში ყვავილი პროტესტი შეიძლება იყოს ბუნებრივი მაგრამ ორგანიზება ამ ყველაფრის ხო შოულებრივ ასე არ ხდება მაშინ რა ფულით ხდება გეუბნებით რატან ხებით ხდება საიდან ზუსტად ვიცი რომ ამ ყველაფერს რუსეთი აღარ აფინანსებს აი გამოწურეს გამოიყენეს საიდან ქართული ოცნების შავი ბიუჯეტიდან ხდება როდესაც გომელაური ყიდის ნარკოტიკს აი როგორ ხდება ეს ყველაფერი რა როდესაც პოლიცია ჩაბმული ამ სუტინიერობაში როდესაც არალეგალური ბიზნესით ხდება ქართული ოცნების შავი ბიუჯეტის გამომუშავება ჩემოოქროვება და კარგებო ეს შავი ბიუჯეტი ზუსტად ფინანს ამ შავი ბიუჯეტი ფინანსდება ზუსტად ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა კალაძე არის ერთ-ერთი დამფინანსებელი ამ ყველაზე მახინჯი ორგანიზაციის ის არალეგალური ნებართვებით მათ შორის რომელიც მორგოში აზია გაცემული მილიონები იშოვეს ქართულ მარში ჩუმჩუმა დაძრობოდნენ ჩვენ რომ მქონდა რა რა თქმა უნდა იქ ვიდექი ყველანაირი აპოლიტიკური მოტივებით ამ როდესაც ვაპროტესტებდი რაღაც რაღაცებს ესენი თურმე დაძრობოდნენ იქ ესენი ვინ აღმოჩნდა რომ ვიღაცა კორკოტას და აღმოჩნდა ვიღაცა ამას რა ქვია მორგოშიას აქვს კალაძიდან რაღაც რაღაცები გადაფორმებული თავის სახელზე როგორც აღმოჩნდა რა და იქ პატიოსანი ბიჭები ფეხით მივდიოდით იმის ფული არ იყო რა ქვია რომ ემაში მივსულიყავით ავტობუსით რო წავსულიყავით ისე ვიკრიბებოდით და ისე ვიბრძოდით რა მე იმას ხარ მომობრო იქ ყველა ცუდი კაცი იყო არა ყოველ შემთხვევაში ეს ორი ადამიანი რომელიც მე ვახსენე ეგენი და განსაკუთრებით მორგოშია კოლაბორაციაში იყო ქართულ ოცნებასთან და ყოველთვის ასე ხდებოდა რა აი ფილარმონიასთან აქცია რო გაკეთა წინასწარ მორგოშია მიცოდა რომ მას დაიჭერდნენ ვითომ დაიჭერდნენ და ის რა დაჭერაზე არის ლაპარაკი ნახევარი საათი გააჭერებდნენ პოლიციის განყოფილებაში და ნახევარი საათის მერე დიდი ბოდიშით იმითი გამოუშვებდნენ გარეთ ეს არის რეალობა და ყველაზე მეტი რა არის ისე კიდე გულსადკენი აი ამ როდესაც რაღაცა გაიფურჩქნებოდა ძლიერი და მართლა იყო რა ეს მუხტი საქართველოში აი ეს დიდი აქცია რო გაკეთდა აღმაშენებლის მოედანზე რო გამოვიდა მთელი ერი თურქების და თურქული დამპყრობლების და იმ საზღვარი მიგრანტების წინააღმდეგ რომელიც მართლა ძირავდნენ რა ყიდულობდნენ ქართულ მიწებს და ანადგურებდნენ ქართულ მომავალს გამოვიდა მორგოშია და ისეთი რაღაცები იკადრა და პროვოცირება დაიწყო ამ ვიღაცა თათია იმის წინააღმდეგ აი გვალიც აღარ მახსოვს იმ შტერკალასი რომელიც ჩვეულებრივ აგენტი იყო და რომელიც ჩვეულებრივ რუსეთის ფედერაციის წარმომადგენელთან ერთად გაეროში ხელი ხელ გადახვეული ჭამდა და სვამდა რა და იმეს დაუწყო გინება და ისე დაიყვანა ქვეყნის და ჩვენი მორალური ინტერესები რა მთელი ერის რომ ეს იყო თურმე ვიღაცა თათია დოლიძის საწინააღმდეგოდ გაკეთებული თემა რომ ამდენი 1000 კაცი ქუჩაში გამოვიდა ასეთი დივერსანტები ეს არ არის ქვეყნისთვის გულანთებული გზა ესა ჩვეულებრივი მოღალატეების დივერსანტი რა ეს არის დივერსანტი ტიპი რომელიც ნებისმიერ ეროვნულს ჩაფუშავს და პარტია აქვს და ქართული ოცნების წინააღმდეგ ოპოზიციონერ ბიჭებს თამაშობენ აი ტი მამას კარგი მოვთხან მე რამდენი ესენია ოპოზიციონერები არ იყვნენ და რამდენი ამად კერჩი ქართული გული არ ქონდეთ რა წადით ბიძია იმ კრასნი მოედო იქაც აღარ გიშვებენ და არც მიგიშვებენ გეუბნებით იმიტომ რომ არ იქამდე მოწინააღმდეგ ესას არ ჭირდება იუდა თქვენნაირი იუდა ბიჭო იერვიც ახლა რამდენ იმაზე წავა ეს თქვენი თამაში რამდენს მოტყუდება ეს საცოდავი საზოგადოება რამდენს გააკეთებთ რა არ სადამდე წავა ეს თქვენი ის მე ვერ გეტყვით მაგრამ ერთი რაღაცა ნამდვილად ვიცი ერთი რაღაცის ნამდვილად მჯერა რომ ამხელა ერის ასე თვალებში ნაცრის შეყრა ეს არავის არ დარჩება არავის არ დარჩება რა ჩვეულებრივ ხელში იმათ რომ ყველაფერი გაუვიდეს და ეგ არის რა ახლა ვიღაც წერს რომ დავითო სისხლის ხრა საქართველოში გარდაუვალიაო ეს წერს ბატონი მე ჩემი აზრი მაქვს აი თუ ასე წავიდა ყველაფერი თუ ასე შეიქმნა ჩვენ ქვეყანაში ესეთი მოღალატეობრივი მოძრაობები
ზოგადად ამ მოძრაობაზე და ქართულ ოცნებაზე არაფერს არ ვლაპარაკობ, მაგრამ ისედაც არის მოღალატეობრივი მოძრაობები, თუ შეიქმნება ესეთი მოღალატეობრივი მოძრაობები და ესეთი მოღალატეობრივი მოძრაობები დაიწყებენ დაპირისპირებას და გამოყენებას უბრალო ადამიანების, რა თქმა უნდა, არანაირად არ გამოურიცხავ იმას, რომ იყოს პროვოცირებული ამაში საზოგადოება. ახლა თქვენ რა გონიათ? ვითომ პრეზიდენტი როა ეს სალომე ზურაბიშვილი, ყველანაირად მიუღებელი ტიპი. გუშინ შეიწყალათ გუშინ წინ ადამიანი, რომელიც არის ჩვეულებრივ სისხლის სამართლის დამნაშავე. მე კიდე ერთხელ გეუბნებით და ვადასტურებ ჩემ მოტივაციას, რომ მურუსიძის სასამართლოს მიმართ არანაირი პატივისცემა და ნდობა და ის არ მაქვს, მაგრამ არის როგორი ვარიანტი, იცი, შენ როდესაც პროკურატურა წარმოგიდგენს მასალებს, რა, ეს ხო დემოკრატიულ პროცესზე მოძრაობს ყველაფერი, რა. და გეუბნება, რომ აი ეს ადამიანი, რომელმაც ჩაიდინა ესეთი აქტი, მათ შორის ესა ტერორისტული აქტი, როდესაც ჩვენ პოლიციის სისტემებს ესური, ეს არ არის რაღაც ჩვეულებრივი წინაღობა, რა. ესური მოლოტოვის კოქტეილს, ხო ესაა ზეთიანი საშუალება, ავალებადი, ამითი ტანკს დაწვა პოლიციის მანქანას კი ახლა ვინც არ იცის, როგორ ხდება ეს, ну, ხდება ასე. და დაიჭირეს ეს ტიპი კოცებმა და იმის უკან, ვინც შექმნა მოლოტოვის კოქტეილები, ვინც დაგეგმა პროცესი, ვინც მიიტანა, არავინ ამ თემაზე დაკავებული არ იყო. აი მე რატო არ მჯერა ქართული ოცნების? რატო არ მჯერა მისი მახინჯი პროკურატურის და მისი სისტემის? რატო არის ჩემთვის ეს სისტემა მიუღებელი? ხო. და აი რა მინდოდა მეთქვა, ჩემოკარგებო. და კიდევ ერთხელ ხავს უსვა მამას, ხო? სალომე ზურაბიშვილმა 9 წლი ამ ბრალში შეიწყალა და ამდენი ადამიანი ზის, რომელსაც სოციალურ ნიადაგზე აქვს უბედურება, ამდენი ადამიანია, რომელსაც პრობლემები აქვს კანონთან მართვაში და ამდენი ადამიანია, რომელიც გაუბედურებულია ამ მახინჯი სოციალური სისტემის გამო და არც ერთი მათგანის შეწყალება არ მომხდარა, ხდება ვიღაცა ექსტრემისტის შეწყალება, ხდება ვიღაცა და ვიზუალის გამოა დაჭერ, თუ გინდა ის გაირჩვე ტრაქში, რა ქვია, მშავე კიტრი თუ არ უნდა, თამათ პოლიტიკურად მაინც არ შეგი ვიზუალი რაშვაშია. არ ვიზუალი რაშვაშია, ხალხო, ნახევარი საქართველო ოჯახური კონფლიქტების გულისთვის ზის საქართველოში. ვინმეს დაუსვია საერთოდ ეს შეკითხვა? ეს გამოდის პედოფილებს იწყალებს, პოლიციის მკვლელებს იწყალებს, 92-ის მკვლელი შეიწყალა. ეს ადამიანი არის ჩვეულებრივი ამ მოალატეობრივი სისტემის წევრი, საქართველოს გაყოფა გადანაწილება მიდის. მეტი არაფერი არ ხდება. მე კიდევ ერთხელ, აი ჩვენი შვილების გულისთვის და ჩვენი მომავლის გულისთვის და ნუ რა ვიცი, ხა ხო ყველა არ შეიძლება რა ესე ყველაფერი გათამაშდეს ამათ როგორც უნდა და ამათ როგორც სურთ. მე მაქვს სურვილი იმისთვის, რომ ნებისმიერმა ჩვენგანმა შეძლოს ბრძოლა დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის. და ნებისმიერმა ჩვენგანმა მიიღოს ჩვენი წილი ვალდებულებები, რა, სამოქალაქო ვალდებულებები და ყველამ ჩვენგანმა ვიცოდეთ, რომ აი რა არის, რა ამ გადაწყვეტილების მერე რა შეიძლება მინდა მივიღოთ პასუხი. ახლა ძალიან ბევრი ადამიანი მიყურებს და მოდი мама ჩემთან, მოდი, ამოდი, ამოხვალ. შე დაუქნე ხელს ყველას. დაუქნე ხელი. ეა, ნამდვილად ალმათაკი. ყველა ჩვენგანმა მივიღოთ ეს გადაწყვეტილება. ყველა ჩვენგანმა ვიცოდეთ რა არის ფასი ამ გადაწყვეტილების. რომ ერთხელ და სამუდამოდ რა ჩვენი შვილები არ დაიჩაგროს, მეორე და არ გახდნენ ესენი სვისი მონები საკუთარ სამშობლოში. ამის დიდი შანსი არის ეს გააკეთონ. ესენი იბრძვიან ამის გულისთვის, რომ რა თქმა უნდა, სვისი მონებად ვიქცეთ და ჩვენი ზაგავ ჩვენ ტერიტორია იყოს გამოყენებული აი ამ ტრების ემათ, რა ქვია, პლატფორმად. ანუ დაუშვებთ ამას. ყველას ვთხოვთ, რომ მე ნამდვილად ერთადერთი რაც მიჭირს, ეს არის ორგანული გაშუქება, არანაირად შემგან არ ხდება და ფინანსება, რა თქმა უნდა, ამეთერების და გააავრცელეთ და მიიტანეთ აბსოლუტურად ყველამდე ეს ლაივი, რომელსაც მე ვაშუქებ და რომელ სიმართლესაც მე გადავწე მაკედან. ჩემი თხოვნა იქნება ის, რომ გამოიწეროთ ეს კვერტი და გადასცეთ თქვენ ახლობლებს, თქვენ მეგობრებს,
თქვენ ნათესავებს ყოველას და გააგებიოთ სინამდვილეში ახლა ერთადერთი ამის აკრძალვა ვერ ახერხებენ. ერთადერთი აი ამ პლატფორმიდან ამის დაბლოკვას ვერ ახერხებენ. თორე ამათ ყავთ ისეთი პროპაგანდის ელემენტები, აგერ ხო პატარ-პატარა აგენტებიც ხო ყავთ რა თქმა უნდა რა, მაგრამ იმ ხელა პროპაგანდის ელემენტები ყავთ, როგორიც არის იმედის ტელევიზია, როგორიც არის მაგალითად რუსთავი 2 და ჩვენ პოლიტიკურ ტრიბუნებად აქვს ეს ყველაფერი ქცეული. და ეგერ თუ ვიღაცა გამოჩდება კიდე მოღალატე, რაღაც განსხვავებული მოღალატე, ის განსხვავებულ პლატფორმას შექმნის და აგერ ალტინფო დაარქვა და დააჯდა იქ და იმას გონია რომ ამ თემებს გეოპოლიტიკურ ჯერ როგორ ეხება ის საკითხავია. და მერე მეორე ამით გონია რომ რაღაცა სახეა პოლიტიკური, არა კაცი რო ერთლარად მშობლიურ მიწას იყიდის და გაყიდის, ეგა მისი სახე. ქართული მიწა, ქართული მიწა არც ერთლარად არ იყიდება და არც ერთლარად არ იყიდება. არ შეიძლება მოხდეს ეს რევერსი რა. მე ყოველთვის მიმაჩნია და მიმაჩნია რომ ხალხს აკლია ძალიან ბევრი ინფორმაცია, სიმართალი ინფორმაცია აკლია. ბევრი წერს კომენტარებს და სამწუხაროდ მე მოგესალმებით, მე ყველას ვერ პასუხობ ახლა აქედან რა. მაგრამ მოგვიანებით წავიკითხავ და გავითვალისწინებ ამას, რომ თუ იქნა ისეთი შეკითხვა, რომელსაც ახლა მე პასუხს ვერ გავცემ, მაგ შეკითხვით აუცილებლად დაგიბრუნდებით და გიპასუხეთ რა. ადამიანი როდესაც პოლიტიკაში შედის, ის უნდა იყოს სუფთა. სუფთა თავის წარსულით. და არ უნდა დარჩეს ისე მარტო რა სიტყვის მასალა. და როგორც მაგალითად მერაბ კოსტავა იყო ზუსტად გამსახურდია. ადამიანს უნდა ჰქონდეს იმის უნარი, რომ მას უნდა ჰქონდეს თავგანწირვის მოტივი, რომ აი თავი გაწიროს საკუთარი ერისთვის და რაინდი უნდა იყოს, ბუნებით არისტოკრატი უნდა იყოს. მის სულიერი არისტოკრატი ტიული მდგომარეობა უნდა ქმნიდეს მის ღირებულებებს. საზოგადოება უნდა იცნობდეს ამ ადამიანის პოლიტიკური განვითარების ღერძს. ცი რა არის? აი რევოლუციური პუტჩისტური სიმზღნერიდან წამოსული ტიპები, რომლებიც აი 4 წელი დაიპყრობენ ხელისუფლებას, მეორე 4 წელი კიდე დაიპყრობენ ხელისუფლებას და მეორე აი ამ 8 წლიანი ქაოსის შემდეგ წამოსული მათი მეორე თაობა გვევლინება ჩვენ ელიტად. ეს არის მიუღებელი. ყველანაირი საზოგადოებრივი აზრის გათვალისწინების, ყველანაირი საზოგადოების ჩართულობის, ყველანაირი გამჭირვალეობის არქონის გარეშე ხდება ელიტა. ტიპები და როგორ არის იცი აი ხელისუფლებაში რომ 4 წელი ვინუშდენი მეორე 4 წელი იქ უნდა იყოს კიდე. ეგ აი როგორ საჩუქარივით რომ მიიღებ რა ხელისუფლებას და როგორ ხდება წარმატებულ ქვეყნებში ეს ყველაფერი. ადამიანები წარადგენენ თავიანთ გეგმებს, აკეთებენ გამოკითხვებს სოციალური თემატიკით, რა სჭირდება საზოგადოებას, რას ითხოვს, რა არის მოთხოვნა საკუთარი ერის და საზოგადოების რა. აი გამომდინარე აქედან ისინი ერგებიან, მე არ შეიძლება ბიჭო სულ ამ პროჭების, მეტრაკების, პიდარასტების თემით ანგაჟირება, რომ ანუ ესენი რო არსებობენ, ამიტომ უნდა ვიჯდეთ ჩვენ პარლამენტში. არ შეიძლება აი ჩვენი ერის ინტერესები გავიდეს იმაზე, თუ ვიღაცა ბოდიში და ტრაქში ტყნაურობს რა. აკეთებ, არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ ხალხს შეა, ბიჭო. რო რა არის ქვეყანაში საარსებო მინიმუმი? არავინ არ იძლევა ამის ცვლილებების დაპირებას. არა ლაპარაკობენ იქ რომ ვიღაცა 1-2-5 პიდარასტი რაღაცა გამოდის მოედანზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქაც უნდა არსებობდეს კანონი, წარმოუდგენელია, რომ არ არსებ რო არ იყოს ამ გარყვნილების პროპაგანდის ლოკალიზაციის მექანიზმი. ეს მიუღებელია, მე ვიტყვი, მაგრამ ამის ნომერ პირველ თემად ქცევა, როცა ერი შიმშილად კვდება, როცა იყიდება ქვეყნის სტრატეგიული ობიექტები, როცა მიწებს ერთლარში ყიდიან და ყიდულობენ. როდესაც მოსახლეობა გარბის 2,800,000 ემიგრანტია საქართველოდან გასული. და რა არის ცი ძველ რომში კონდათ ნათქვამი, მიეციტო საზოგადოებასო, შავი პური და იაფასიანი სანახაობაო რა.
ეს არის მართლა იაფასიანი სანახაობა ოღონ შავი პურის გარეშე. შავი პური მე არ მინახია რა ქართულ ოცნებას ანამ ვინმეს ერთადერთი ირმაინაშვილი რო იყო ეს თავი რო ხატად გამოხატა იმ კლინაშვილმა და ტრაქფხან მოურავმა ეგენი არიგებდნენ იმას რა ქვია პენსიონერებზე პურს და იმით იყიდულობდნენ ხმებს პირდაპირი გაგებით ჰქონდათ ეს გაგებული რომაული გამონათქვამი შავი პური და სანახაობა სანახაობა ვერ დადგეს შავმა პურმა დიდხანი არ იმუშავა აი შეულებრივ აი ამათი მემკვიდრეები არიან ეს გოშები და მათი მოთქმა ვინც არიან ესენი ყველაფერი რა ძალიან ლუსტრირებული იყო როგორ გითხრათ ჩემ თვალწინ ხდებოდა ყველაფერი რა ეს ჩემ ქვეყანაში და ვერავინ ვერ დამიდგება და ვერავინ ვერ მეტყვის იმას რომ არ იცი და როგორ არ ვიცი კაცო არ ვიცი კი არა იქ ცხოვრობდი და იქ დღემდე ამ სევდით ცხოვრობ რომ ამ ქვაბთან ალი ხარშება ეროვნული გული აი გასიმართლე ვინ იშოვა, რამდენი იშოვა, ვის რამდენი ჩაურიცხეს და ასე შემდეგ. ყოველთვის ამაზე მიდიოდა ლაპარაკი კულვარებიდან რომ ესმოდა მე და ყოველ არ მივდიოდი, მე ერთხელ წავიდოდი, ორჯერ წავიდოდი, სამჯერ ნახავდი ამათი დედა შევეცი რა, გულში ვფიქრობდი რომ როგორ შეიძლება ამათთან აზრი თანაზიარი ვიყო რა. როგორ შეიძლება მე ამათთან ამე საქმე მქონდეს, საერთო მქონდეს რა. ხელისუფლებას აწყობს ბევრი მორგოშია, ხელისუფლებას აწყობს ძალიან ბევრი מחარაზე და ეს მარტინენკოვი რა. აწყობს, იმიტომ რომ არ უნდა გამოჩდეს ქვეყანაში ინტელექტუალური ძალა რა. ინტელექტუალური ძალა, რომელიც მათ ოპონირებას გაუწევს. ახლა რა უნდა გულახდილად გეტყვით რა. შევქმნილიყავით, ჩამოყალიბებულიყავით და რამდენჯერ პარლამენტში არ ვიყავი კაცო? ერთი 10-15 ჯერ ვიყავი გამოსული და ყოველთვის ჩვენი დიალოგი მთავრდებოდა იმითი, რომ იქ ქართულოცნებას ყავდა ეს პუტჩისტი, რომელიც მკვლელიშვილი გამოზარდა რა, კობაია კობალაძე და ის ცდილობდა, რომ ჩვენ შევეჩერებიეთ რა. ეს არის. და გარკვეული დროის მერე, როდესაც ეს ყველაფერი უკვე სტატიკურ მხილებაში გადაიზარდა, ახლა შეგუშვეს იმ პარლამენტში და დამთავრდა ამით ყველაფერი, არ დაუშვეს ჩვენზე საშვი. არა ეს დემოკრატია, დემოკრატიის მაგარი გაგება აქვთ რა. არჩევნები და რა პარლამენტი და რა სიტყვის თავის უბლება, ფეხს ვერ გადადგამ ვერსად რა. ვერსად ერთნაბიჯს ვერ გააკეთებ რა. თუ არა გაქვს შეთანხმებული ქართულ ოცნებასთან. ეს დემოკრატია შემოbrunდება და ან ციხეში გაგიშვებს, ან პოლიტიკურ დევნაში გაგიშვებს, ან ოჯახის წევრს მოგიკლავს, ან შენ მოკლავს რა. ჩვეულებრივი თემური წყობილების მენტალიტეტით არის გააზრებული ყველაფერი რა. სხვათაშორის ძალიან მძიმედ რა. მე მაგალითად გულახდილად გეტყვით, რომ საქართველოში არ მეგულება პოლიტიკური პარტია, რომელიც პატიოსნად ცხოვრობს, რომელიც დღესაა მაგალითად პარლამენტშია. არიან პარლამენტის გარეთ 230 პარტია, თუ არ ვცდები რა. ამას ვამბობ მე გულახდილად რა, აი მე არ მინახია იქ ადამიანები, რომლებიც აი მართლა რაღაცას გააკეთებდნენ ქვეყნის გულისთვის. არა, მათი ინტერესები არის, რომ რამენაირად დააჯდნენ ბიუჯეტს და ფული იშოვო, რაღაცნაირად თემა გავა. რა ის ეს რუსული კანონი, რა ესეც ჩვეულებრივი შემოგდებული თემა არის, ქართული ოცნების უნიჭო სანახაობის პარგლებში. ახლა ყველაზე მეტად კიდე რაზე მტკივა, იცი გული ამდენი ემიგრანტი გაქვს ქვეყანას და კობახიძეს ორი კატეგორია, ორი საქართველო უცხოეთში გერმანიაში რა. უყურებ ამას. რო ტაშს უკრავენ კობახიძეს იქ შოლსთან შეხვედრისას, მეორე კატეგორია აგინებს. თქვენ ვერ ნახავთ ვერც ერთი ქვეყნის წარმომადგენელს, რომელიც აი ევროპაში ასე იქცევა ქართველის გარდა. ჯერ მე იმ ტიპებს მინდა მიმართო რა, ვინც ტაშს უკრავს. თქვენი დედა შევეცი მე რა.
გასაგებია რომ ადამიანი შეიძლება იყო ნუ პრობლემების წინაშე უცხოჭი და როგორ უნდა აიღო ის 50 ევრო ეგა რო იცოდეთ რა ფასი აი მაგათ ტაშის მკვლელების იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი ის თანხები რითიც ქართველები ამ ყველაფერს აკეთებენ ქასაკავ ხელისუფლება იმას აკეთებს 50 ევროა კაცზე რომელსაც ავის საკუთარ ქუჩის ლობისტად ქირაობს ქართული ოცნება 50 ევროთ კი რა თქმა უნდა ეს უფრო დიდი ეკვივალენტის ფულია და ყიდვის უნარიანობის ვიდრე საქართველოში მაგრამ როგორ შეიძლება ეს როგორ შეიძლება ეს ო ადამიანმა საკუთარი სამშობლო გაყიდო უცხოეთში და ისიც 50 ევროთ აი რაში იხარჯება ეს და საგარეო დაზვერვა რაში იხდის ფულს და რითი არის საქართველოს საელჩოები დაკავებული და არ შეგეშალოთ თქვენ არაფერი იზორია ქვეყნის მტერი და პირველი მოღალატე რომელიც გამომექცა საქართველოდან უნდა იცოდეთ ეს თქვენ ყველაფერი რომელიც 1000ჯერ კორუფციაში უამხილე და რა აქვს ქართული ჯარის წინააღმდეგ გაკეთებული და როგორ მოქმედებდა ავღანეთში როგორ დახოცა ჩვენი ბიჭები იმისთვის რომ გერმანიის მოქალაქეები გადარჩენილი იყვნენ და გერმანიაში დღეს სრულ ხელშეუხებლობაში ცხოვრობს როგორც საქართველოს ელჩი და სარგებლობს დიპლომატიური მითი მფარველობით და იქვე მიიკერა თანამშრომლად გომელაურის შვილი ანა გომელაური რომელსაც სექსუალური სკანდალი ჰქონდა ქვეყანაში ეღაცა იეზიდთან თუ არ ვიცი ხარ მინდა ამბავს ჩავყვე და ამით იხდის ის ფულს და მიყავს ეს უთავმოყარეო ადამიანები და იმაშება უხდის 50 ევროს იმის გულისთვის რო ტაში დაუკრან კობახის აი ყველა თქვენს დედებს შევეცი ბიჭო თქვენსაც ყველასას გერმანიაში ვინც ხელი მოაწერეთ ამას რატო მაშინ არ გამოდიოდით და საკუთარი თანამოქალაქეები რო წვალობდნენ გერმანიაში მარწყვის საკრებად რო წაკუზეს და წაიყვანეს იქ და გადააგდეს ფულში თვითონ გერმანიის პროფესიული კავშირების კი გაოცებულები დარჩნენ იზორიამ იმხელა მახინაცია გააკეთა მაშინ გერმანიაში და ჩათვალეს რომ ეს იყო საშიში და პრობლემა ასეთი დამოკიდებულება რა რომ მაშინ რატო არ გამოდი თქვენ გერმანელი რო ქართულს უდგებოდა გვერდში რატო არ გამოდიოდით მაშინ და რატო არ უდგებოდით გვერდში? რა გამოდიხართ და კობახიძის ბინძურ უკანალს რო წმენთ მა? ეს არის გლობალური სახე საქართველოს შიდა და საგარეო პოლიტიკის. მეტი არაფერი არ არის აქ რა. ადეიშვილი ჩვეულებრივ სისხლის მსმელი ჯალათი ნაცმოძრაობის რომელიც ბუნდესტაგში გამოვიდა ადამიანის უფლებების დასაცავად. ეს ვერავინ ვერ დაინახა საგარეო დაზვერვიდან, ვერავინ ვერ დაინახა ხელისუფლებიდან. კაციშვილი ამას არ გამოხმაურებია. ჩადის დღეს კობახიძე იქ და კობახიძეს ეუბნებიან, რომ იცით რა, იმედი ამ კანონს უკან გაიწვევთ, იმიტომ რომ ეს საქართველოს არ ჭირდება. გერმანელი გეუბნება შენ ამას. გერმანელი რომელმაც ფაშისტურად ამდენი ქართველი სიცოცხლე წაიღო და იმაზე ბოდიში კარგად რო არ გადაუხდია ჯერ და გიწესებს შენ ყველა ესეც რო ვაჭრობის თემა აი რატო ჭირდებოდა რუსული კანონი რა კი ჩვენ ამას წავიღებთ მაგრამ იცი რა მაშინ შენ აგერ ჩვენი ოპონენტი რო ყავდა ნაცებიდან მოწეული და ბუნდესტაგში გამოიყვანე მოდი მეორედ იმას ნუ გამოიყვან რა აი რატო ჭირდებათ ესეთი თამაში საქართველოს საკანონმდებლო სისტემით ხალხო თქვენ არ რიცით რა ხდება ფარდის უკან მორგოშიასნაირი კანონის მიღება როგორ შეიძლება სახელმწიფოში რომელსაც პრეტენზიები აქვს იყოს სამართლებრივი სახელმწიფო როგორ შეიძლება მურუსიძე ყავდეს როგორ შეიძლება მოსამართლედ მურუსიძე ყავდეს როგორ შეიძლება ოპოზიციად ნაციონალური მოძრაობა ყავდეს და ხელისუფლებად კობახიძე ყავდეს მაგრამ თურმე შესაძლებელი ხდება მაშინ როდესაც საზოგადოება აღარ არსებობს ora gara alternativa არის ესენი და გინდ დაიჯერე და გინდ არა
მიიღებ, მიიღებ, არ მიიღებ, კარგად იყავი რა. შენ გეუბნებიან ამას ეს. შენთვის რამდენად მისაღებია თუ არ არის მისაღები. მე მოკლედ თემას არ მინდა გავექცე, იმიტომ რომ ბევრი რამე მქონდა შესაძლებელი და შევაფასე, მაგრამ თუ საქართველოს არ დასრულდება ამათი მუღალატეობრივი ტრაკის თამაში, თუ ამათ არ ექნება თავისი ადგილი, მანამდე არაფერი არ იქნება. საერთოდ არაფერი არ იქნება. ქართველმა კაცმა ამათ უნდა დაარქვას თავის სახელი და დაასრულოს ერთხელ და სამუდამოდ ყველაფერი. წამოდგეს ფეხზე მორგოშიების გარეშე, მახარაძეების, მოღალატე მახარაძეების გარეშე და ქართული ოცნების და ნაცმოძრაობის გარეშე. და ერთხელ და სამუდამოდ დაანახოს ყველას თავისი სახელი რა. ქართულ ოცნებას რო შეეკითხო, თურმე სპორტული მიღწევებიც ამათ დამსახურებულა, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკებ მე. მინდა რომ გელაპარაკო, დავასრულო ეს გამოსვლა. ჩემთვის არაა მარტივი ეს ყველაფერი და გისურვოთ წარმატებას.